Imposter syndrome. Imposter არის, ესე იგი, თვითმარქვიას სინდრომი, შეიძლება ასე ვთქვათ. ესე იგი, თვითმარქვიას სინდრომი არის, როდესაც რაღაცა წარმატებას აღწევ და შეგრძნება გაქვს, რომ არ დაიმსახურე ეს წარმატება. წესიერ, კეთილსინდისიერ ადამიანებს აქვთ აი ეს თვითმარქვიას სინდრომი და ესე იგი, როდესაც წიგნს დაწერ, მაგალითად, ამბობ, რომ კაცო, მეც წიგნი დავწერე და ილია ჭავჭავაძემაც და სირცხვილი გაქვს რაღაცნაირი, რომ მე თვითმარქვია მწერალი ვარ და ილია ჭავჭავაძე არის ნამდვილი მწერალი. ან რაღაცა ლექტორი ხარ და გახსენდება შენი ლექტორი პროფესორი რაღაცა ლეგენდარული და ამბობ, რომ აბა მე რანაირი ლექტორი ვარ, ხო? და წესიერ ხალხს და თავმდაბალ ხალხს ეს თვითმარქვიას სინდრომი აქვთ და ეჩვენებათ, რომ დაუმსახურებელია ეს მიღწევა და ასევე ეჭვიეპარება თავის შესაძლებლობებში.